da celog Carevi vidi da ga naknadi. Glup suprom je Careva, se ubralo nad koni. I ga vam hnec da naknadic, kakvi drugini znam napeli da ne ja se naknadi, kakvi da se vrape. I on treba da trobaju, a nim trobaš i rapove, da vam od sadu i obaju, gde vodi ribi jabolec, bez dalcino bi cismare, nija da grašic već bebi, dar di majin cver vikmare, vinoš i čatnem već nebis, dal čer da ga mu vatare, hoho bi je al bar debi, majin cver ga mu vikire, hel ga mu čili var debi, ber debi, basi samo src, da sankim zbibi s bar debi, gadala bi je samo src, čamo še uli par debi, dava debi da mi htio da, Kirilici sme ancenis, da har hare dne nirta, patar patara kacemi, udzvede si igalis, vicari sami rajme, ikne bi verda virali, dače li samo rajme, siskrim di smeren sada, žangi moče tam smekni dan, tu mi ne ram zada, mam sutrad ga ne pida, ereke bi je narateps, kojil martanis čeneli, Es urzkwat mula parake, manu is gada vichendedi. Shedev da shavi nagebi, ertat mogro da nagavi, kashin kvis chais nagebi, ablabudem sim kargavi, oden atzara ebada, uli ijere djimti, zog schamsa ne ebada, zog schotni tunga skimiti, arcmela kravi abramis, et sobis gudam kidia, nagram maral do saravi, Bet šergam kindija, ketun zborot i jeleva, caureba i se plibija, ataši gamo verba titvoruma mindija. Kolovis, hrvanis taldeva, mit generame zatanec, nova droga moja natreba, i džvali cel kartoves, zida vizorba od sve cveta, hrvanis da perun sijamec, i tarpa sorma mepeta, tu gadalom čihijamec, tu la visvine vilkanis, Rolis čime mi skrijali, mnogi ne rame mi kvali, nardi da ime bijani, tarda i za romokana, urđan žuta minisa, vid arajepi mokdara, dobe mi gam penisas, okrogu čedel bambanis, stvara caru tom zbaroz, mec mi si pehi snadani, šest mi cas ima da. Aspiris teši caro roa, iebis rua, roma
წანაცმენა წამებულის ჯარზე გამგულის მე არაერთხელ სიცოცხლეზე ვიტყოდი უარს ასკილის წეში წაროტირის ზედაზგის გზაზე ჩქებს და ღიინებს ნამინარი არის ქვეშ დოკი სხვა კითხვა აღქვევს კასამილით უცხატრულ ფრაზებს რადგან გაბედეს და არ დადგმებ უხვლებზე ჩოქვით შაი მთოვარი გიჯერივით ჩაეჭრა გუბას მალე სიბერე სამუდამო დაუშვებს პარდას გაქრას ის მარი ედებიდან დაბრუნდი უკან ყოველდღიური ჯოჯოხეთის მოვრეციულ ქართთან როგორც ჭურჭელი სული სრულად გაასო სევდამ ჩანს გიჯერივით ჩაი მთვარე თვალების ჭრილში და მიპასუხე რა გათვალებს უფრო რემეტად წერტილის დასმა თუ ღირსების დაკარგვის შიში არა ურითა ფაქტოლობით განიცდის შიმშილს აწნუშის მშვილის მშვენიერით ვეღარ დავთვრები და ჯიჯვრის მიწას უცხო წესრით მაძარი ჯიში ხრალი ხორხოცით სასაფლოს თხრიან აფთვრები ჩანს საბოლოო ტაერია თამად დავთვრები სხალს წარსებოთ დაუტოვე საერი მარტო თუნც შორი ვისმის გრიგალების გრვილმა ავდრებით გალობს შაშვი და აყვავებულ ხეხილებს ათოვს და აღსენდება სიტყვას სიტყვით ეკლესიასტე ვაი ქვეყანა ბავში გიზის ტახტრევანს მეფეთ მრავალ სიტყვა რიგვისაც ბედი მიანდე დიდებულები დილიდანე ჩაღენ და თქლებენ სად არაერთი გამოცდილი ფასადამია სადაც ღალატი საპატიო ღირსა ხელობად უჭირავს ხელში მორკინები ნაკბულ მანიაკს არის შივშილი არის ცხრემლი არის მკვლელობა მაგრამ დაგება უსაფრთხოდ გაკითხვის ჯამი აიზილება ყველაფერი როცა ტალახად უარყოფელი სული წმინდის ძისა და მამის დგას სამთით ხელში პირჯვარს იწევს მის დასანახად აჟჟოლებს მარად დაბინდული ქლიავის წვერი და ხმამ თოლავი ღთაებრივი მოხუცი მგოსმის შუა აპრილში ოდის თოვლი ოდის დამღერის და სვერი ფიფქი ალუბლების ყვავილის ხოცვის უბეში მეწყო ორღვეელია გუნდები თესხი მოწვეთავს სიტყვა მღრიე სილით და ქვიშით მანანიებას გვიან ვიწებ გვიან გუნდები მოახლოებ მოკიფკილე სიკტილის შიშით შემინდებ ღმერთო ნუ ჩამით მიწუწუნში ამას ჯვარცელის ტრიქონს ველოდები ნიადავ დღემდე მაგრამ ვაი რომ გადავყენის მასა და ჭამას და ტაძრის ნაცვლად უფრო ხშირად მარანში ვეგდე დღეს ბაბილონში მიმატრებენ ელზე საბერით უნდა დაამთვიფო უცხო ჯილას ზნეს და საქციელს იბრება წმინდა სამებიდან სიბძნის ნათელი და ამიტომაც საბოლოო ქვეწამაქციეს აღარ ჭირდება ამას ნოსტრადამუსი გლები ძიძგნიან საქართველოს ცხრების სამოსვით ფუიჩელს ყოფას უარყოფელ კაცობა ჩვენსას სხვა პატრონი სისხლით მოწყო კარგი დაბოსო ეს ჩემი მეგობრების გადაწყვეტილებაც არის და მათი დამსახურება რომ მე გვიმართოს. ეს არ არის იუბილეები.
Ich
when you suffer, make it a verti, sikil misji, righteous apparos, by gachenas, akuna mokta patras margena, or the sun sweatness gundu sukmerda, or many snapslat, except narchenat, capitulu at this changalse, that was swarivit, kortmis dan zizgnis, nur zambach mit mein skalse, chemis izbremis patarazigni, im skimshi, rasat satu trokuia, mekargat vici, ras krea shignit, modis da midis, moabs da miabs, tros satsamlavi, ets mi da likni, zog schamsa, zog sats ponchit hramuli, zog svepis skarze, dairat signis, spaha fisis mi sa kriamuli, vitris margalits, vitsarbev signis, vuch masivokev zveni achari, Arber nahed mi rusi saočarit, vidiev zluze vetni antitefes, chvela troši na mar pašali, calki si zdukli z dapni v dapnidas, robor magonevs, o ranajrat, rozgádebe divi sapnidan, tam gátam, tam vdajras. Tkven tu skadavet, tkven im arhebit, davrica tvales, tam prele sicalt, mám uči tkvenu e daj marhebit, tkven armidigot, tam tu libicalt. Halki brzenia, magran sadar, mitka sadar iz eri da halki, a ešte dad iz gans da sudar iz da baldak in dahni talkit, tkven sakita od, da je tad pelas, šeku ule sucho, tišiš džilđilit, ne on zgicadet, da gitli cevlas, neki da verti, sikru mi žilit. Մե ամեց մինեմա դու չումակ դատոյուս դարպաս։ Ես լեկսի դատելիները որյատաս, իրվելիցիս ռատը բելուած։ Սարելիքս, Arts arvis ve mak sovrebi, rozat saval da davsrebi, irguli glemidam storebi, okru da vecvit mazrebi, trodadro agris niada, kartul zvalat i lakebat, diagac damaglianda, zogzobis gasi lakeba, rame akali rodija, izrahne mati mamebic, tavidan vidim odijan, Snobili šani manevi, nivalda arcra vikveba, redi zganda sa pedrebi, ili bliv silgera i vreba, hmada crvne bun dedrebis, čari je bilo vinahat, sva manjčva greha agorda, neki išne lep svinahav, u gamčiruare sakordat, vid čajibara, čajara bazartan, hvela gnaviz da kanaos, neta vrate dan gazarda, amen jam iz tanao, Tu gulit zvomi s gantami, neknevs aaj nevs vabunit, tu ar vinahal s akami, šo vinahči darbuli, an saperavis vyšerit, maraninam obranguli, vec igli suri vyšvenis, vec verapeli pranguli, vic labara icoda, zadavta voparo daguli, žob sakvit ganam tkicozda, aguzda dos aguli, čemi vecheli dabulo, kudo čvarzekar gakuli, Ver, ver ingereš, čakrolos, kasi suštiga napnuli, rasar nahal da mojisme, am atrelevu lekaranit. Imed junda mojispo, atuli aikra berdanis, viti vicežur tuleba, isevit kedan skedani, esari matu tuleba, midas poreben netarni. Teriara, mismeti,
არ ვინ გამოდგეს მხედარი, არ ვინმე მაინც მისმენდეს გულბათიანს შედანი, ისაგებრებთან ასლავთან, აშხაცებს ზრდიდან დედანი, საიდან გამოასხვას და მაინც ამდენი ცვეტანი, რა საწყანს აღარ ვინახავ, თუ დამცდა სიტყვა კაცური, ისე აწყდება წინასთან გესმი ჩუჩების ცმაცუნი, თავი რომ დავდებათ, ბევრს დახავ სახე გაზეთის, ბალღამით აფრიალდება რამოდენიმე გაზეთი, რეგვენი ჩქვას ვარიღებს, ვარდ ვარესის ღირსები, ხმას რომ არავინ არიღებს, დოგი დგას სათურისების, პროპამამბარა წახდება, ზა აღარ მიდის ასაით, სხვაც ბევრი შემომახდება, ეზობლის ფინი ასავით, მიწებს მას და ბორიას, თან თავის მოკლა მწადია, ლეპი ლომისას სწორია, ძუ იყოს გინდა ხვადია, ვიტომაც მინდა დანარჩენ, სიცოცხლეს უთხრა უარი, აადილად ვეგარ გაარჩევ, ხვადი არი თუ ძუ არი, აც გამკითხავი ვინ არი, ან რაისთვის ვირჯები, მალე დადგება მდინარე, პომადიანი ბიჭების, მაგრამ გზაზე ჩამორჩენილი, თუ ამ გზას მივეყოველი, ზოგს ენაკრება ნერინი, ზოგს კიდე იეჰოველი, რასაც ვწერ, მამალი ნებიანს, სურს ჩამიტვალოს კაჯობად, დილაც თუ გამთენებია თუ კითხლებ, ღვინოს აჯობა, არ ვარ გაზრდილი აზიზად, ცვეთ-ცვეთად, თითო-თითოთი, წარეა მაგრამ რასიზამ, სხვაგვარად მე ვერ ვიტყოდი, ან რაღაც უნდა ველოდე, სხვა რამეს სადღე ყვალიოდ, ან ბოლოს ადგერძელონდე, რასაც ვეძებ დავლიო, წავედი, ან არ მცარია, ნაწირალების სადელად, ან ვინმე მომკლავს, ან ვინმეს, თავად გაუყრი სათელას, შენ ჩემო სიყმაწვილეო, სად წაიყოლე ვინო, რა ქრისტე, რატომ დააჭრე, რა ისთვის გამაწვილეო. Ардебзе, шави варзни сдабнева, сибере удабнуа, кашемо удабнуа. И ци арагис поэзия на нам сапхмели, нахер дали гуз гадрлавс да хокши хриалепс, аму и пшина, чуват чакра голу самтели, ахсарева да зиарева да лабриане, приалепс анзам тацминдазе, და ჩიჩლებს ისვის, შემარკელს ფიქრი, დელმა მწარმიდგა და გვიარა, არა ვცდებო დამათხელში მოტეხა ისვის, ვიცოდი, გრძნობდი, ვერ პარავდი გასდილიარას. რით შეიცვალე მიპასუხებ მურიე სამყარო, წვერ გამომძგილო სათურისო, სულით სამყარო, ჩემს ფეზდა წარსულს, ზეს და რწმენას მინდა გამყარო, რომ ჩამოთეს ლოუსკო ჯიჭი და ახახარო. როგორ გარბოდით წითელ ხიდზე, ჯორკიდებულით, უკანამის და უპროველსკლის გადასარჩენად. მაგარია ლო, კლავ შეზახებს ვინმე დებილი, თავქუდ მოგლეჯი, თქვენ ბერწასულ მამამარჩენას. ნუ ვარ ბუკნაოთ, ნუ ვარ ტებნით მათასაბლოებს, ჩუმად უსმინეთ სამამიდან წუფრის გალობას, დავარდით მუკზე, პატიებას თქვენ ახლავე, ერსა და მამულ საწოსოდეს თავმავლობას. ვერ შეიფერე, რაც მოგართოს ჩორიდან სირით, თრზი და იგონებ, კუდიანებს, ჭინგებს და ქანჯებს, გაჯებს, თუ მართლა ეძებ, ნანგარა ყავს ეგ ხორცის ძვინი, ეგ სოლდაგარი, აიგე და საკლაფოდ საჯე, მაგრამ დერიზამ, შეკრული გაქვთ რადგანაც პირი, განადგურეთ დაქცალდათ, რაც დაგჩენია, ეს გალახული საქართველო,
ბავშვი ტინის და ეს სრემლები თქვენი ბოლო განაჩენია. შენი ეულები, ცვალებლები ზვავ და შეგირდო. თუ არ ცურს ხალხი, ქვები სროლი გამოგეკიდოს, რომ ცოდვის ლოდი სიკვდილამდე გულზე გეკიდოს, მოინანიე იქნებენ მამაკლად შეკინდოს, თორემ სხვავარა ყოველგვერ ალბი ვიცია, ვაერო უკვე ყველაფერმა ერთად გიწია და სანამ კიდე მოიხოცა მაგ წვირს ვიცია, სამშობლო ჩემი ნახევარი ინდრ სიგზეა. ამაიერებს როცა ვისმენდი გაყიდულ მამოს,
შავად შნარი ვარდით ბარდმიან და მეორდება მეორდება 37 ამ დიდ მარყვაში წამით ავსტი უმძიმეს ცოდვას გამცდენისას როცა წამცდა თოკისკერ ხელი და მოსვა მთვარე სიცხიანი პოეტის ბოდვა და მთვარეს ჰქონდა ბაგე ცივი და სველი ისევ სისინებს კუძზე მდგარი ასპიდი სადღაც დაზრწის სინესტე საზიზარი უხილავ ხვრელით ჩამოვარიგებს გარდიგანტ მოსიკვდილის დამღას და ფარდის უკან სავარძელში ხითხითებს მკვლელი არა აქვს ბოლო თვათმარცობის დაღად გამწობას დროშის ფრიალში ტყუილებით თან და თან გასდა თქვენ ვერ გაიგებთ სათკივარ და ნამდვილ კაცობას თქვენ ვერ მიხვდებით თავგანწირვის გარბოვან გაცდას ვისთვის იზოგებთ საკუბოებ დაყრდილ მორებს ცოცხლად დარჩენით როცა ისევ ცხრებივით ფრიან ვერ არ დააჩრობთ აბრუნებით ამ ზისკის მორებს ან ვისპირდებით საქართველოს ძლიერს და მთლიანს სისხორცო ჩემო ო დაგიდგან რუმი ამინდი ო თითქოს გუშინ ციცამურთან დაღდენ ილიას ხალ ჩხომდიდები ფესდგობით მაგრამ დავითი არ ხავს და მამული ცხელგაც ბილია ვინც რელს აგროებს ვინ მარგალიც ამი ბრილიანც გაწენდება და მადლი მაინც გარმოვა ციდან ვდივარ მაცხოვარს რუდუნებით და ორ ილიას ერთს ხაბზე წერილს მეორეს კი ჩვენს ცოცხალ წმინდანს ისმის მონი გადადგომაზე მითხრა რომ შენი ხისო ლერმონტოვი кайფის პარი ამიტომ იმის გამო რომ მე საუბედურო ძალიან ემოციური ადამიანი ვარ ხანდახან თქვენის ნებართვით ჩამოვჯდები და ისე წავიკითხავ ლექსებს არ არის გამორიცხული რომ ჯდომას ყველა გაგებით მომობამას ნელა მივეჩიო კაის ვეკი რატომ გაცნობულად ვიგონებ ცეზარს
ხანდით დაჭერდნენ კალიგულას, კასისულ გაეს. რა გამახსენა ეს გარყვილი ცობის ნაყოფი, ვილ სიტყვაობით, თავმოწონე, პროგით ბალღამით, საკუთარ დებთან სავარძელის სიძვით გამყოფი, ქალს კირის ჯოხი, სენატორებს კირის ლაგამი, ბევრი წაიქსა ჯამით ხელში, უხუდოს რიგში, რაც რწოდა ირგვლი, შავი ჭირის მრისხანე შიში, კიბროსის პირას, აგრიპინას ბაგების ჩრდილში, შიშველ ბიჭებთან, იოკებდა ვნებიან შიმშილს, ვინოში ჩაყრილ მარგალიტი და ზრით გამტყორალი, დააცხრებოდა სამოსკიბოს თავის ამქარით, იყო ამყეხი, ქუჩის ჩხუბი საყალო ბაყალის, თავადაც ბევრჯერ მოხვედრია ყმაში ნაგარი, რად გამახსენდა ეს გარყვილი ცობის ნაყოფი, არ ვიცი, მაგრამ ეს იზრება სიმუნჯი მომის, დარეული მაქვს დარიშმანი ჩემი სამყოფი და გამზადებულ დასავლეთშიც გაუძვე გონი. თუ ვინმე დასთა შიშველია, შეხედეთ მეფე, ტრუბადურები მეფისამენ, იმნაის ყეფენ, ქონდაკას ჩიას, შერეშულ და წინუდევს სია, ზის და ილოკავსი დაკვებზე სისხლიან შეხებს, დღეს ეს სიტყვიან, ხვალ მეორეს, ზეპი მესამეს, თქვილს და მართალს, ერთმანეთში რევან და თქვეპენ, გაახსოვ ახალო მოსაყრებობით მიესალმეთ, აქ მოშინებულ ზარგით ხელში გაოფრულ მეფეს, და აიჩვენი ახალგაზრდა, მაღალი მარდი, დაცვით, მედიით, მიკროპონით და სიტყვით სხარკით, დაკლის და პირის რასაც უნდა, რადგანაც გაზდის, ხალს კი ხალს უკეს დასანახად შეცულდა ვარდი. მე ჩემსაც ვამბობ, ხან დუმივით, ხან უარყოფით, და რასაც ვამბობ, გულზე ხვდება ზოგიერთს მგონი. რა გამახსენეს გარყვილი სიძვის ნაყოფი, ვიტომ რომ ძულს და მეზიძრება სიჩუმე მონის, გადააბარა ტიბერიუს გლობის ზეწარი და წამოიცვა თითზე გემა, გემა ცეზარის, და როცა მოკლეს, ის ბეჭედი წააძრეს მასაც, ასე მეტი სასტიკია და უმეცარი. სიტყვა და ბგერა და მამანივით ხოლოდ დაცვიდან
ვერ გამოგზერცე სიმღერა ვერა. შემოაფრინდა ცისკარი სარკმელს წალწალა თოვლით, გალოპულ ბრდებით, ბაღვებ როგორც გაფხილს სარკმელს, დაძდა იანგრის სიტოთი ტრები, ჩვეულებრივად მიდის ცხოვრება, თავაზიანად ხვდებიან მტრები, თლებს ნებიერად დაიზმორება, ქალაქი თვალთა, ელამიერ ნებით, მე კი მარტოა, ჟიჟდავს მარტივით, მამტრევს მცივადა, შენ მენატრები და ძველ რეულში ისევ მარტივად აგვისტოს სვამენოი ანდრები, შეხდება ფიქრი შერხეულ პარდით და სული სარკეს, პირისპირ უზის, ოთახში დადის, მოხმილ ლამდი, ძინეს შნები დასმული ხუზით, თავით ბეყრები, დავეთ მასლები, მიმხრანი ბუხრის, მილეულ სითბოს, ლალი და მიმითილის კანსები, ვიღაცამ კიდევ იმღერა თითქოს, მოხუცი გოსნის გამოტილ ჭიხას, მთელი ცხოვრება გიჟივი თველი, მაგრამ ერევა მოღრეცილ ნიგავს, ღიმილი მწარე და შისის მგვრელი, წყრიალებს თუნგი, სიჩუმით მთვრალი, გადარეკლილი, ბარდაკით ჭრელით, დაახლა როგორც ციციან წყალი, მე მინდა შენი გამხდარი ხელი, სული თანდათან მიიცევს მაღლა, დროკი ტრიალებს როგორც კორიდა, ჩორით მაცხარი თბილის ახლაც, ჩობრიკით ხელში მიმზერ შორიდან, მიშველე რამე, ჩემს მიფსარელოს, სანამ ქუჩებში გაფრენდეს ვინმე, თორემ ჩემს სხეულს, ფრაზდან თვარეულს, გადააპირლები ამ რისკინებს, თენდება, ყვითლად დაშრა შანდალი, სველი ვარდივით, მიდგმული კედელს, აყრია ხატებს მზა, შარ შანდალი და წოხარება უთქმენი დღემდე. Кисел чутак се но побиски. Важал дофи банд, чеми важал дофи банд за меоне бахолме, ро. Родесац зогерти басаца нарцисис усакцелова маурослова меоне варо. Философиура ту уре ყველა персона. Ме არ გამომდის, მაგრამ იმ წუთში როცა ოდნა ტრები, ეთი გენიალური რუსი ქალის ოც სტრიქოს მიმეორებ დამით, ჩერთავსაც მიგულიანი. Майм стихам разбросанным пиреба магазинам, где их еще никто не брал и не берет, майм стихам, как старинным драгоценным винам, наставит свой черед. Сами ушведовали бриллианты в соплю поэзии с Гюрбиши Анна Ахматова, Марина Цветова и Белла Ахмадулина, რომელიც ჩვენ მოვნათლეთ სვათშორის სვეტიცხოვლში და წესით მისი ნათლია დარბაზში უნდა იყოს უშვილიერესი მანვე გედევანიშვილი, მან მონათლა ის. და ეხლა მე მინდა წავუკითხო ლექსი მსოფლიო გენიოს, რომელმაც ფაქტიურად შექმნა თანამედროვე რუსული სალიტერატურო ენა. ეს არის ალექსანდრ პუშკინი. Да ме сажарот винда, гармацхадором, тери че ми схорева, паки сценди, да и се мива сиктири скамандаром, ме колоти скетс мовихри диди русули культури сцинеше, ровни сгареше дац, соплио культури ეს ლექსი ეძღვნა პუშკინს. 1987 წლის 9 თებერვალს არის დაწერილი.
მოსოდით სავსე უგუნურ ადამიანის მოდგმა როდემდე სხვათა ნიჭის გამო გმინვა და მოთხმა არამატიეს არაცალეს მათოს მზეობა და არიყადრა არისულა მანაც დარჩება დამბაჭით ხელში წინ დაუდგა ის უზნეობას უმაღლესი სიყვარულის გადასარჩენად ჩამოთვეული მექალთანე ზაყვაც შორეთით რთობა დანტესი თეთრ მუნდირით ქერა კორნეტი სადიდგა ბავშვი შველიერი სწორი პოეტის რომელსაც ჭრებდა პეტერგოფი ოქროს ლორნეტით და აბრიალებდნენ ბეჭდებით აქსელ ბანტები და ღვიე ჭორი ქსოვდა ბადეს წარე ფანდებით ის კი უბიწო იდგა ნაზი და შეუვალი ებურა სხილი გამჭვირვალე როგორც უარი წინავდა იგი მოწყიალე ჩაგების სხივზე და სალონები გონჩალოვას უმზერდნენ ისევ იმპერატორი მას მეორედ სთავაზობს კადრიც და ჩას ჩურჩულებს მე მოვედია თქვენი ხატვით შეუდარებელ მურილიოს მადონას კადრით და გვირგვინოსას ლავ შეშურდა გვირგვინი მხატვრის ხოლო პოეტი იღიმოდა მეკურ ჰიქსებით მან იუარა აღულმები და მეჯვრისები კარგად იცოდა კოსმიური ენდგა უღელი ის იყო ღმერთი ღმერთი და კამერ იუკელი მაგრამ შვრიალით მოღარული შური მშიერი ისე რაბობდა მორიელის მრუმეიერით ანონიმური წერილების უგანო ფირფილს მოახლოებულ ბოდი ბედისერას ხვდებოდა იგი გრძნობდა პოეტი გენიალურ ზეგავმო ნიჭით მეუღლის მიმართ არ ქონია მის ხალიჩვი პოეტი ბავშვი თავმოყარე ჩხუბის ამტეხი ვერ მოერია სამხრეთულ სისხლს მორგავ ქარტეხილს და რადგან იყო ცოცხალს შორის უპირატესი დასვა ცენტრი ბარიერთან დადგეს დამკესი და ის საღამო გაისიცა ნაცრისფერ ცარცით ოდეს დაჭრილი კლავ აგისო სიმკვდროეთი ის კაცი იყო პირველ რიგში ნამდვილი კაცი მერე პუშკინი მერე ხმერთი მერე პოეტი ცუდი შოპერი თავისით მიდის, თვალსაწიერიც უფრო ფართოა,
ყველამ ჩაყიდოს საკუთარ სინდის. ადამიანი მაინც მარტოა, ჭიქა გვინოზე თავის შექცევით, ფიქრებს რომელიც საკი პათოა, ლაი რომ მაინც ვერ გაიქცევი. ადამიანი მაინც მარტოა, მე ჩემის თავის არცა დარდი მაქვს, მაგრამ არ ახსოვს რომელ დარდი მაქვს, დრო იყო ძმაძმას საპლავს უთხრი და დრო იყო კრიტე რაშადი მაქვს. ვის რაში უნდა ჩემი ტრაბახი ან აყვილებით ან გაყუჩებით. გაჩხერილი ვარ ქვებზე კალმახი დახეული მაქვს ნაყუჩები. განწმინდეს, ნაწლეს, რა არი ხომეს. ეშმაკმა მაინც არ მიატოვა, წერ უკვე მეურჯებ ნათქვამს ტრიქონებს. ადამიანი მაინც მარტოა, რაც უნდა აშრო, ბედის ხორბალი, ბოლო არჩილი, მაინც ქატოა, პიცარი, ფუხე და გამომყალი. ადამიანი მაინც მარტოა, მე ჩემსას ვიტყვი, გინდა მომკალი, სამყარო, აი რაც უზადოა, ცაზე ოცნებით ვასკვნავთ მომკები. ადამიანი მაინც მარტოა, ქაშუეთის წინ, ლოტმა სანდროამ, არაკის გული თელ დღეს აგროა, მერე რა მერე, მერეს ლოდინში ადამიანი მაინც მარტოა, ცა მოწყედმი და სააბდროა, დღას მოგუსული თრალი სანდროა და ეკითხება გამველ გამომგელს, ეხლა რა დროა, ეხლა რა დროა, არც მიგიხვია თმარამ ახლის, ერა თავს ვახლი, ასე რა ტოვა, ქუჩაში მიდის, კაცი და ძაღლი, ადამიანი მაინც მარტოა. Thank you.
მინდა ლექსი სამოვიტო კაცს, რომელსაც მე როგორც ქართული მწერალი, ქართული პოეტი ძალიან დიდ პატივს ვსვამ. აკარაფეშაში არ არის ჩვენი მეგობრობა. ეს დაიწერა მაშინ, როდესაც ლიტერატურული საქართველო აიძულეს, დახურულიყო ამით ქართულ მწერლობას. ჩემი ღმერთმენით არტერია გადაუკეთეს. გამოთხოვება თამას ციციბაძეს. შვიდობით თამას. მეთხოვები საყვარელ გაზეთს, მაგრამ ჩვენ ზმობას სიკილამდე ვერ მიწაშვის. რა ხდება მაინც? ქართველები რას სწოდავთ ასეც? რითონ შევაჩერ თვალზე ცრემლი სამშობლოს დაშლის? აღარ გათავდა ღალატი და გაუტანლობა, აღარ გათავდა ძმათა შორის შური და ღვანძლი. მოწამეობრივ გაზლებისთვის ნიღთი მადლობას, გდევდეს არავდეს მარიამის სხილი და მადლი. მოენატრება ამერიმეს ექმა ჯიქური, სტრიქონი შენი, მამულისთვის თავის დავდები. დგას მძარე სუნი აჯანყების წარენ ჯიხურის და სისასტიკე ღრმათა სისში ჯამჭოლ არდების. ვიცი ლავი და იაგონი გარუგერის ბარე, რასაც ხცე, მაგრამ ერთგულებით მოყვება სევდა მეც შენთან ერთად. ვით ამბობენ მოხურავ კარებს, რომ ზადეს სრემლი აუტანო და ლოცვა ზედანს. დადის კანდელით ღვთაებრი ოქრომ ჩედელი, შემოდგომა და ფეს ბაჯაღლოდ გადამდნარ ფოტლებს. ვიღაც თარგმნიდა, მე ვერ შევწვდი, მე ვერ შევძელი შავ და შხამიან ყვავილებში მძინარე ბობნებს. ესეც პოზა ან ბედია გოსმის ბებერის, თუ მსხავს რომ ვკითხოთ, რა მიყვება გარდა ხინისა? ვიყავ შიშარი, ხომარბაზიც, ლოკიც, შემდერიც, თავად შემკვეთი საკუთარი ბალდახინისა. ძულს ჩემი თავი, მეც არ ვამბობ გაჭრილს სიმართლეს. კაცო არ არის შეიფერა, მეორმა გამცემმა პატარა ტიხი თავს ვიტყუებ და ძლებს ძრებს მიმატრებ, რომელც მეგიბსოს აღსარებით მურზე დაცემა. ვინდა იჯერებს მამულისთვის ამათ ქველობას? გაყიდულია ცაც და მიწაც ქართლის რაც არის. ვაი ჩვენს პატრონს, ჩვენს კაცობას და ქართველობას! გვიდევს გაშვერილ ხელის გულზე ცივი ნაცარი. ო ამარიდე მონობადა, ყოფა ძაღლური, მომეც სიმხნე მაცხოვარო, მოეც ყოველთა. არის ზეობა თვათმარცების, არის აღლუმი თვალბურციანთა, ურწმუნოთა, უეღო იეჰოველთა. არის კინამი ხადაგება უფრო საჭური, ვიდრე სიკეთის, სიყვარული სული სამყოფის. ამ თმა შეღები, ამ დაკრეტილ ამჩნე საჭურის, მოწვეთავ შხამი სიძულის და უარყოფის, თავხედავ ზეწას შემოდგომის, წაასოსანის, სისინებს ხარი უამური, გარეთ წარეთ ცვლის, ეს ბრუხმაწილი, ეს ჭავარა მუწმეროსანი, კარგად გაწვლის თოვარია ტვის და გარეცლის. ასე მგონია, აშუქებენ ჟურნალს მოდების, ამ ქალბატონის სამოსით და თვალმარგალიტით, მაგრამ ხალხს მშიერს ტყუილების მიდევ მოდებით. რა პასუხს აძლევთ? რა სიმდისით? რა მაგალითით? მე მის წინაშე ყურზე დგება, თავით ერჩობა ეს სოუდაგარი, მიჩეული კურტუმის ხიცის, როცა დრო იყო მადიანა ტყვიფა ერჩობაც, და თუ დრო შეგუნდა სხვის ფერქითა წაწვება წინსილი, დაფლეს ზეიმით, აქით ლეხი გამომძერწავი, თვას აიგებენ საიდუმლოს გამხედის შიშით, ანსად შეგროვდა სისხლით ხორცით სულით მეწავი. ასე ყველაფრის გამყიდველი მოდმა და ჯიში, ვინ ჩამოთვალო რანაირად? რა დაქმის ამას? ამდენ თადაბას, ამდენ სეთურს, ამდენ ასინეს თუ ღრმა ღელაში ჩემი თავის დაგორდა თამას? შენ მაინც სიტყვი ვერ გავტეხეს, ვერ შეგაშვილეს. რამის ახალ და ახალგაზრდებს თავის ხალები გადააჯიშონ ცოდვის წესრით, სიძვის მარცვლებით და არც ეკრანი მოძველ ბიჭო შიშონ ქალებით, ბლანჟიანი ბეკეკებით,
ჩემი საცნობით იქნებ გადახნათ წინა მარტა დაწესალაგის მაგრამ გასწოვდეთ შეჩვენებას თქვენ ვერ ასწებით ბრალდოზებო ეს თქვენია ჩემი ხალაკი ხმადაცხინებულ მატნჯების პედერასტების მაგრამ შიშია ხვალი შიში თქვენი ერთობა ჩვენ სააზერში გადამხედზი აზრა ხვადაგებს არის ტრაბახი ჭყლობილი და მოსულ ღმერთობა ზებირაბიც მირას ბლანდავს ანას ხარაგებს კუნსეცლი აღარ უკიდია დარჩა ნახშირი მე ამ ნახშირით უკანასკნელ სურათებს ხატავ ოცნება დარჩა მდინარესთან შიშონ ბავშვით და ფინიკანა კომედია დაეშვა პარდა პირიცის იქნებ მეგობრები ჩემოგეფანტოს მე ძმების ცნობის სუფრას დაგახვედრებ მე ადარ ბაშვილს შვიდობით თამას კეთხოვები როგორც რედაქტორს თუ ჩვენ სიყვარულს ვერასოდეს ვერავინ წაშლის ნოემბრის საზე ურგენქანო ზეა დაღლილი ქარი ზუზუნით რევს ხვითელში მეწამულ ფოთლებს გაცვეთილ ტომრით მეცნიერი ხრებში წახვილი დგას სანაგესთან და აგროებს გადაყრილ ბოთლებს მინდა უთხრა ყველას ვინც გამომეხმაურა და პირველ რიგში თქვენ თქვენი აქ მოგზანება არც ისეთი მარტივი საქციელია რისთვისაც ათმანად იხდით მადლობას და ეს არასდროს არ გამავრცელდება მადლობა მინდა უთხრა ყველა რედაქციას მადლობა უნდა უთხრა გუშინ ერთი საათი სანეთერო დრო დამიწყო კავკასიან მე არა მიჩული ასე პატისემას დიდი მადლობა ყველას მაგრამ აი ეს სიგნი ამდენად არ იქნებოდა რომ ერთი ახალგაზრდა ძალიან ნიჭიერი და უშურველი კაცი პრობლემაც თავისი გაზეთის მესამე გვერდი თავის დროზე დამიდო წინ და მიწვა აი ბატონო ბეზო ეს გვერდი არის თქვენი და იმუშავეთ და მეც როგორ ჩანს ჩემი საფრენი თქვი მე ლაშანადარე ისუს უბრ ძალიან დიდ მადლობას აქვს ცისმერი კესანე მოვედი ხელი მოხვიე გულზე პერანგი მოხვიე თვარე მე შენ დარავი თვარი ვიხარ თოთხი
როცა მოგვეზდება ხელი ამიქმიეთ, იმიტომ რომ უცხელა გეუბნებით. ვიდარ წერს ორბელიანი, თამარის დროშა გაშალეს, გრიგოლ ორბელიანი. დრო იყო შარვან რამიდან, ოდენ ბასიანს ერამდე, რანა ირმი და რამიდა, რმანი სათევარს ერავდნე, მოხუჭურის წესის ამგებნი და ერთმანეთის გამტანნი, და ნესტნე ნათაბაგები, შემხვეცნი ფერტა მაქტანი, ისვრიან შეფებს ლალისას, თამარისიან ბიხონი, გუს მაწერია ხვალისად, იმავ გრიგოლის ტრიქონი, ოსი, ფეხბარდი, თიური, ბრძოლაში შოუპოვარი, სადგათა გონი ღთიური, ატომ ბაკეზებს მსტოვარი, ძუზუნტე, ცოვის ჩამდები, ძაბს თავად გადაისნიდა, ვაი მამონო რამდენი, დათქმეს ისარმი სისხლითა, ჩემ საზლო შენი შვენოდა, ერცხლით ნაკარგი გვირისტი, ომს მიმავალი მღეროდა, ძმაი ძმის გასაჭირისთვის, თუ ტრომას გავჩნდეთ ქუნდებად, არც ვინ დავჩებით გაისად, საკლავში გადაბრუნდება, ასული ბურდუხარისა, ეფილოს შვების სადარი, მამონს დაბნის და გათელის, ერთ საწნაკელში ჩამდგარი, ოსი, აფხაზი, ქართველი, ენახოს ამოძირკული, თაფლის შემკვრელი იერი, ჩემზე მოსული დიდგული, უცხო და გადამთიელი, იქნევ ამამო ღალანდეს, სამშობლოს საზე ირისე, იქნევ ერთხელა დაკალდეს, საქართველოში პირიმზე, სად ავი შუნა ვაზიზდა, ხანის ხიალი მიმოდის, დიდარი პარნავაზითა, ამაკვი წმინდა ნინოთი, კვლავ მოაბონოთ მოკიშფეს, რალი მიყავით მწლიანი და ისევ დავდგეთ დროშის ქვეშ ვიდარ წერს ორბელიანი. მეფობენ და დრონი მიდიან, მე თვალწინ ვიდგას მარიამი, ჩვართან მტირალი, ხოლო იუდა, თოკი ისევ ხეზე კიდია, ამონისათვის როგორც გნებავისე გაიგეთ, ეს გარყორტნილი თავი ვერჯერ გადამიდია, გლახად ავხუროთ, ნახავთ ბოლოს რასაც წაიგებთ, დრონი მეფობენ, მეფობენ და მერე მიდიან, სისხორცო ჩემო, თვალმირისთვის გადაგვინდვია, ასი ზეიმოს, წარეკეთაც სასო აფასებს, კვლავ გამოჩნდება ანთებული პარით მინდია, და მხოლოდ რწმენა, მხოლოდ უფლის რწმენა დაგვარჩეს. ამ ქრისტეშობას ვერ გიბნიე ფერფთით ბრდღვიალა, ლალი და ლაგრით ვერ დაგიგი თაფლი ჭირვანი, კირილმა შამი დასერილმა, არ გამიარა, დავრჩა იარა, იქით ცხუმით, აქეთ ცხინვალით, არ თავს ვიტყვებ, თავს დავცინით, წასვლის დროც არის, ცოტას და ალბათ, ვეღარც ნახავთ გავლის ვერაზე, ხან მეროლიკები მავი და ხან მომლოცავი, ზიგდა გავყურებამ დეკემბრით ჩამქვალ ტერასებს, ხ
ხელსაოდება ნაზამთრალი მარცა და აპრილს, როგორც მორწმუნე ქრისტიანი, აღდგომას უკვლის გადააგვარეს თაობები გაყმის აპრილით, ასე უგონოდ, გაცხეტილ ძაყრით და შუბლით, ცუდა პრანჭია, არა ცხრაჯერ ნაყამღურები, კარგად გააზრეს იმისთვის, რომ ჩქულა გვარიოს, გულიერება საქართველოს მათი ხურებით და განამცხრელი მიკროფონთან, სათადარიგოდ, გასასულ დარბას, შემკურს მეფურ სამყოფელითაც, ძველი სიმღერით, წარფშეხური თურქალ თურსავს ნერონი და ის აღამოს კვლავ გაყრიჭეს ბიზნეს ელიტა. იყო თვალები მოჟუჟუნე, საპირფეროვნი, იდგა სურნელი, შარების და ივსელ ლორამის, ეს მათი დროის სხვა ვითია, სხვა ეპოსია, მეზობლის ნაცზე, მედიდურად დაჯდა ყორანი და ეს განწყობა, უსათლოდ ედგარ პოსია, მუქტაები და მასკერანუმ დიდი ბავშვები, გზავენ მინანქას, ხატავენ და ძერცავენ დღესაც და ლურჯი თემში ქაშანურის წითელ ბავშვებით, ისევ და ისევ, სველი პუნჯით ეძახის ზეზოს. დააბერდი მაგრამ, თვალი მაინც დარჩა მშიერი, მნახე უდაბნო, სულს ტკივილი კაცერია, მიდევს ლიმონი შავ ლამბაზე, ყვირტადმო ღვიერი და ნახსენდება, ქაიერო და ისკანდერია, მე ჩიცმაგუნებს ეს ნარინჯი, ბულბულს კანარის, ყვითელ ჩიჩახვით მოჭირჭიხეს და მოფრთხიარეს, და თავს ბავშვებით ვისურვებ, რადგან არ არის, სხვა რამ საშველი, როცა ლექსი ხორხით ხრიალებს, არა ჩანს თოვლი, ახალი წყლის ეშხი რაც არის, არა ჩანს თოვლი, არც ირიბი, არც ალმაცერი, და რაც შევძელი, მისხალ, მისხალ, რაც მოასწარი. ყოველი სიტყვა, გულის სისხლით არის ნაწერი, თქვენ ვერ გაიგებთ, სამშობლოსთვის ჭეშმარი თქვითის, ვერც იმას, ლიმონს გავწუარა, კანარის შიტი და აჟღარმონებ ბორკინებს და ციხის გასაგეს, რომ გაკეთლებულ საქართველოს, უქნიოდ თითი, მინდო და ლოცვა, სიყვარული სადარ მეყანა, მაგრამ აირო, კარს მიყვება, სიტყვა მეჩხერი, თუ თქვენ საჯიჯგინათ. დავას დარჩა ჩემი ქვეყანა, წინწყალი, შუა შადრევანი, უკან მეცხარი. და კორბორბალას არხარი, კართან დამნი ვერძია, ვერძი კი არ არხარი, ადგა თავის და სეცია, თავისი ბარგი ბარხანით, წავი და წაი ხორია, თავის ბებრული ზრახმანი, საწყარი აბდურახმანი, ძვარი და წავი გამხმარი, არც ნაიდილარ არგურის, არც ვინმე ამი ლახვარი, აკინიტო მარგუნეს, მიცნეს არალ რამხარის, მიღიმის ოქროს ქმილებით, ატყრომი ჩაი ხანისა და კითხავს ხომრინებებს, ცხვრის დომასა და ჰარისას, ღაზზე ნაჩეხი ატყვია, ჩხუმში მოკნეულ დარისა, დმანისელ თათარს ვამბანე, მაგრამ რამ გაადმანისა, გარეთვა გადა პარსული, ბიჭი ათვალებს სახედარს, თარიც მეამა პარსულიც, ბასი მეინახეთა, გამფრინილია სოსანის, ფერიმისაზე პაროდანი, ვით ქარლეს კრეალოსანი, აცმე მთავანის ბადაგი, არ მინდა მესხო ნირვანა, ქაყობილი ვარ ამითის, თითქოს შარაზე შირვანის, შიმურვანები დამინდის, წაზერარდია შირაზის და შემოდგომის ამინდი, მე კი ზი, რომ ზე ინახით,
ჩვენ აღმოსავლურ ხაიდით სხვა ვარად იჟდანიან და ჩემი გვარი და ჯილაგი თავიდან ამეკრიაკა შორის ჩაირი შირაკის ლეკი ხარ მაინც ლეკი ხარ იმან შავილის ლეკი ხარ სანამ საწელარს დამკრავდი სახელი მაინც ლეკი ხარ. Ასინათ ჩემმა მეუღლემ უთო აიღო და ალიო ვიღაცა მოთო. სრო. მერე გიტარაზე ხრჟო აკავე. Ეს ლექსი მე ძილში მაგ დაწერილი.
ჩემ მეუღლეს ინ ვერ მოიწვე მამას პროკაცია და მე გადავათით ასე რომ ახლა ხშირად მინდა დაეძინო რომ ეგრე რამე დავწერო რახელმა გამოხატა ძველი ფრესკიდან ნების ყვავილი აგრძალული შენ ვინ გაჩვენა რო სისხლის ვასკვლავს იისფერი ცეცხლი ეყიდა მაშინ დაგესნა სიყვარულობა და შეგაჩვენა რახილ კახედი იმ დაგვარიც არის დღესაც რახილ რახელმა მოგაჩაჩა ძველი ტალუდი ავრულ კუროს ზოდიაკოს გაყევი შესა და მორჩილების სახსაშინა აღარ დაბრუნდი ისმის ვიგინი მოცხუმეთა სინაგოგიდან შენი შენ დღესაც ამ ქვეყნიურ ცოდვით დაპყრები რახილ მოახვით მოედანზე გავლა მოგინდა რომ კვლა ვიხილო მამორის ჯილაკს ვითა ნატყრები ისევ შხივიან ჩაჩხუნ კერჩში მკვრივი აყნები ისევ კროტულებს მოცხვერივით შენში ძაყილი რახილ არ მოხდათ მოსეირეთ მოდის რახილი და ვაი იმას ვისაც ერთხელ შეუყვარდები ვაი მომწვანო პირუსები შენი თვალები შენთან ეგვიპტის დედოფალიც არის ბოგანო მაგრამ სიმერეს მაინც ვერსად დაემალები რახილ ღვთის ცხრომა ფეხადგუნო ცოდვის ღორგალო რახილ ვინ მოკავს მშვენიერი მოკლეს საბერით ვინა ისინი დავრობი ციტნა ტაფერით შენი გულისთვის თუ კაირმა მოკვდა აბელი მაშინ უნდა ემაპიოს უკველაფერი რახილ მითხარი საით მიყავს ზურს მოიარე ნების მტევნებით მაცუნებელ პლატა ხამხამით მოდიხარ სურვილს ხანძარებით მოაბრიალე და აღალ ყელზე ცხვილ არმასებს გაბთ ხარხარი რახილ მითხარი რახილია შენი თანხლები ხრებზე ხაერდის ხენდროსმერიც ამ სასხამით ხმაურობს ხალხი ხავრელად დახვილ დახლებით რაბის ქათმებით აყორქმილი მისდევს ხახანი რახელსად მიხავს ისთვის გინდა მშვენიერი ახალი რისთვის გაზმორებს ეს ორად სიზურის მორევი ეშმაკმა უწყის საიდუმლო შენი ზრახანი ქალი არ არის ქვეყანაზე შენი მოურევი ჩაიარა და თან წაიღო მთელი უბანი მშვენიერ ხეულებს შურით დარჩა თვალით ათხმილი შეყვარებული ამაყიდა თავისუფალი ცოდვილი სული სასათმედა მიდის რახი ეს იყო როდის, მოიერ თავებ დიძელ სასმურებს,
დადგენენს ოდით და ბოლოს ვინი დავსდი დება როდის და ტრიალებ და ომბალოს და სურნელი ქინძის იმ ქვასანამის ნარდი გემო დღეს არც ვინიცის გიგძივს ბებერო რაც გაკადრეს ჩვენთნენ მახინჯი რადგანაც ხავზე ცრემლი უხუბოდ მოწვეტავს ცირცი ახლა სხვადროა ფურშეტების მაწვის და გრეხვის მოსწრებაზეა ყველა გონჯი და ყველა მეხლი როგორც იტყვიან დაახოვეს ამდენი გრეხი მომავლის შიშით თრთიან როგორც ფოთლები ვერხვის ვინ შეკრიბად გამორჩევით ასე ამჯერად იმ მაწვის ზღამეთ მოსამართლეთ სხვათა განძჯელად არც შინაურის და ძღარევს თქვენი არჯერა დაწყევლა ჩემთა საქართველომ და შეგაჩერათ როგორც ყოველთვის წყევს თავანზეც გითხრათ საქმელი თუმც არც ღმერთიც ძამთ არც ხატის და არც სამთელის აკაყანდებით ამ ყეყეჩის გადასარჩენად და არ ადარდებ საქართველოს დამწვარს გათბილს აწი და აწი არაერთგვებისა მოგდენით რიგით და რიგით შეისება იმ ბორდენი კელემასხარით კელემირთხით კელემოდებით და დასანახად ხართველიდაც ცოტა ოდებით არც მე ამხიბლავს სამარყანდი ყარაყორუმი არც არავისთან აკუსური ხართან ხორომი მაგრამ ვაირო არ გათავდან გარეცხების გულის ამრევი ქვეყნის ტკვება ნარად ღორული არ დაშეგჭებათ ამ სიმრუდით ამ მასხლაათით ეს ყველაფერი ფალცი მიდგას ადრეც ნანახი ჩემი დრო მორჩა დაიცალა ქვიშის საათი მივდივარ აწის ფას ესროლით გვადა ქალაქი ფრთხილად ამ შნეგის დაგიშილო ინკვიზიცია დღეს ვინც და რაც ხართ ქართველებმა კარგად იციან დადგებათ როდა სხვანაირად დაიწყებთ ტრიკის კანს კვლავ შეიცვით რადგან ადრეც გამოგიჩვიათ ხომარხანა ეს ქვეყანა კირკის ღირსი ვიტომას ვიხავ ფეთხუმებთან ამარა ტალანი მივალ და მიმაქ საყვავისხენ პატარა ქისით სიბერე როსთან წაგებული როგორ ტალანი მაგრამ გამორქმის შავი შური უკვე ოხუნჯებს რომ ვერ უყურეს ჩემს მინანქანს თვალი მოხუჭეს რომ ვერ გამცუთეს ვერ გამტეხეს ვერ დამამუნჯეს რომ ზითხავოსე ჭიჭახები ოქროს ფასკუნჩებს. ერთა მე ორლეს სამიკითხავ და დღესამით დაამთავროთ ეს საღამო ვინისის ოდის როდის გნახავთ კიდევ როდის გნახავთ მაგში მედი რომ რაღაცნაირად კიდევ შეიძლება შედგეს ბოლმის ივლისი ზელონზე შევას ჭრეთ წითელ ვაში მშვენიერევას გაუწყვი ხელს და ვირწვდები ნაყოფს და მისა იმწამს დაიწევს ღწევას რამ კათათოში მზელონზე შევას თავ გაჩეხილი კვლავ გზისპირს წევა ეს თქვენ ხართ ისე კითხულობს ვიღაც და მეც ვპასუხობ დიახ ეს მე ვარ რამ კათათოში მზელონზე შევას მოცურავს ბედი ჩამიან მტევანს ჩასაფრებული მოზიდავს ისას და დამადევნებს სისილით მდევარს მესმის ჩურჩული და ჩხრეკა რამლის გაყურებ მწარეს ბეთანზე მტევარს და შემამცინებს ყივილი მამლის რამ კათათოში მზელონზე შევას ვინ უცოდველი ქვას ვინ დაწვდება ვინ დამიცხებს ქალაქი ტყვევას და დასავლეთი ცივი დაწყდება რამ კათათოში მზელონზე შევას მოყასი მახეს დაგიებს ოდეს არ არის საწუთრო კუნდრუკის ხვევად
Чалих рам керчек лиан тотевс, рам кататоши, зелом зешевас, рам кататоши, зелом зешевас, чем смарт обас, чем сморчил хевас, алман заденс, авантер сантерс, дарт гил доцват, дат срелтат хелат, рам кататоши, зелом зешевас. Ага,
Haidauzti, Sase Kučevs da Stadius. Sam Marslavs ma izdautoje, Lars Marganis da Sardinus.